მართალია بس არის ჩვენთან ერთად თუმცა ტრადიცია საერთოდ როგორც და მაინც ლიტერატურაზე საუბრობს და ბუნებრივი და სიმბოლური რომ გიორგი ამ ყველაფერში დაგვეხმარება. გიორგი იმ წიგნებზე ისაუბრებს რომლებსაც რომლებმაც სხვადასხვა დროს გავლენა მოახდინა და დღემდე ჩაგრჩა ხო? შეიძლება ითქვას შენი საყვარელი ტოპ 3-ეული. შეგვიძლია ასე თქვა? კი ბატონო, ნუ მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის გარდაულად თქვა დამტკიცებული ტოპ 3-ეული ჩემში ფილოსოფიაში რომ გაწყვეტემ იცვლება დროთა განმავლობაში ეს ამას ლაპარაკობ ზუსტად რომ ეს ყველა შემთხვევაში იცვლება ამ შემთხვევაში როცა დამირეკეს და შემომთავაზეს სწორედ ეს ციგნები გამახსენდა ერთი მათგანი ამახსენდა იმიტომ რომ ის არის ახლა ხან გამოცემული და გარკვეულ წილად თქვა უკავშირდება იმ თემატიკას რაზეც მეც წერ ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი ავტორის მაგრამ მანამდე დავიწყებ ვაჟებშაველად იმიტომ რომ თუ კი ჩვენ საუბრობთ 9 აპრილზე და საუბრობთ ქვეყნის დამოუკიდებლობაზე, ქვეყნის დამოუკიდებლობა იმ თავითვე ნიშნავს, ყოველ შემთხვევაში უკეთეს შემთხვევაში ნიშნავს ადამიანის დამოუკიდებლობას და თავისუფლებას და საქართველოს ნამდვილად არყოლი ავტორი სრულად არწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომელიც ასე შორს წასულიყო ადამიანის თავისუფლებაზე საუბრისას, განსაკუთრებით ალუდა ქეთელაურში, რომლის განწყობებით და იდეაც მე მგონი რომ ძალიან წინ გვისწრებს სამწუხაროდ დღესაც და შესაბამისად თქვა მე აუცილებლად ურჩევ ნებისმიერ ქართველს ადამიანს რომელსაც აქვს გარკვეულწილად იმის ამბიცია რომ ის იყოს თანამედროვე მოქალაქე პირველ რიგში გაიხედოს წარსულისკენ ოღონდ იმ წარსულისკენ რომელსაც ვაჟებშაველა გულისხმობს რომელიც ხადია არ გაითვალისწინეს თავის დროზე მით უმეტეს ვერ და არ გაითვალისწინეს საბჭოთა დროს და მე ძალიან დიდი და სერიოზული ეჭვი მეპარება რომ დღესაც ჩვენ თქვა მას ცოტა სხვა რა კურსი თუ ყურებთ და ეს რა კურსი არ არის მთლად ვაჟას მთავარი შესაძლებლობების წარმომჩენი. Ну, ხა ვაჟებშაველა ბუნების პოეტი, შეიძლება ეს კარგადაც შეხერდეს და რატომაც არა, მაგრამ ეს არ არის მთავარი არსენალი ვაჟასი. მთავარი არსენალი არის ის, რომ ვაჟებშაველამ შეძლო და სრულიად ერთი შეხედვით სხვა კონტექსტში ჩვენ დაგვანახა თითქმის ყველაფერზე მაღლა მდგომი ადამიანი. მე გულისხმობ იმ კონტექსტებს, რომელსაც დრო და სოციუმი ქმნის და იმ შეზღუდვებს, რომელიც ცხადია 19 საუკუნეში შეიძლება უფრო მეტიც იყოს, მაგრამ საბოლოო ჯამში მისი გარღვევა ალუდა ქეთელაურის პერსონაჟის სახით არის იმაზე უფრო შორს მყოფი ნამდვილად და დადასტურებით ვიდრე ჩვენ ვიმოქმედებთ. ალბათ დამეთანხმები, რომ ალუდა ქეთელაური ის პოემა, რომელსაც აუცილებლად უნდა დაუბრუნდეს სასკოლო ასაკში ალუდა ქეთელაურის მთავარ იდეას, რომელიც გულისხმობს ადამიანობის და ჰუმანურობის თქვა სამყაროს ცენტრში დაყენებას, მე ალბათ მოსწავლეს თვითონ გავაადვილდება თქვა ორიენტირება, რა მიმართულებით იაზროვნოს, რომელი თქვა მხარის თქვა პოზიცია დაიჭიროს, რატომაც არა, ქონდეს მას თავისუფლება და იფიქროს, რომ თემიც შეიძლება იყოს მართალი, მით უმეტეს რომ აქაც არის რაღაც არგუმენტები და გარკვეულწილად ეხება თქვენი გადაცემის მესამე ბლოკსაც, რომელიც ნატრის ხეზე იქნება საუბარი, სადაც ასევე თქვა გარკვეულწილად ეს ცნობილი დაპირისპირება არის, რომელიც ცოტა ზოგადად პრიმიტიულად ჟღერს, რა თემის და პიროვნების დაპირისპირება ასეთი თქვა ტერმინი ცოტა საბჭოურ ამბებს გვახსენებს, ეს ალბათ არის ბევრი ადამიანის იდეის და ერთის დაპირისპირება, აღიარებული იდეის და არაღიარებული იდეების დაპირისპირება. ვაჟებშაველა ერთგვარად ქალთა უფლებების დამცველი იყო. იცით რა, ახლა პირდაპირ მნიშვნელობით ამას საუბარი ცოტა გაჭირდება იმ თვალსაზრისით, რომ ქალთა უფლებების დაცვა, როგორც ვთქვათ, ტერმინი ესე ჩამოყალიბებულად მაშინ არსებობდა, თუმცა ძალიან ცოტა ხანში თქვენ მე ვიცი დაახლოებით გულისხმობთ ალბათ იმ წერილებს, რომელიც გამოქვეყნდა ძალიან ცოტა ხანში შეიქმნა ძალიან ესეთ სოლიდური ქალთა ორგანიზაცია, რომელსაც ჰქონდა მნიშვნელოვანი გამოცემები ქალთა უფლებებთან დაკავშირებით. მე ვიტყოდი ფემინისტური ტიპის ორგანიზაცია და საერთოდ საქართველოში იყო ადმინისტრაცია მანამდე ბარბარე ჯორჯაძის სახით. ვაჟებშაველას წერილები ამდვილად არ არის გასაოცარი, თუ კი ჩვენ საერთოდ მის დამოკიდებულებას ვთქვათ გავიაზრებთ ადამიანის მიმართ და ხა შესაბამისად ვთქვათ არაფერი გასაკვირი ჩემში ამაში ამ მიმართულებით არ ყოფილა, პირიქით ჩემში გასაკვირი იქნება, ჩემთვის გასაკვირი იქნებოდა ვაჟას სხვანაირი წერილები ამ მიმართულებით და აქაც ბევრი გვაქვს მე მგონი სასწაული, იმიტომ რომ დღესაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები დგას და აქედან გამომდინარე მე ვისურვებდი რომ აქაც გავითვალისწინოთ ვაჟებშაველა და აქედან გამომდინარე ჩემი პირველი რჩევა
მიღება იქნება მკითხველისთვის რომ ჩვენ მიუბრუნდეთ ვაჟებშალას. მეორე ციგნი რომელიც ხელთ არ გვაქვს მაგრამ ცხადია ნებისმიერ ადამიანს ახსენდება მისი პოტენციური ვიზუალი მის მრავალნაირი შეიძლება იყოს გულისმო ფეკლბერი ფინს მარკ ტვენის ეკლბერი ფინს დავგადასავალს ეს ჩემი საყვარელი ციგნია ფერმის ეს მახსოვს რომ წამიკითხეს პირველად იმიტომ რომ პატარა ვიყავი და ციგნებს პირველად მიკითხავდნენ ესე ტრადიცია ქონდა ეს თლაც სასიამოვნო ზოგი ციგნის შემთხვევაში ნამდვილად არ ყოფილა მაგრამ აი ეკლბერი ფინს ესეთი თემატიკა არის რომ რაღაცა ალბათ მაგისთვის მზად უნდა იყოს რომ წაიკითხო ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია. მე ძალიან ასე შეძლების და გვარად პოპულარული ენით ვიტყვი რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ესეთი საეტაპო ტექსტი, რომელიც ადამიანის თქვათ მთავარ მისტიფიკაციას და იდეასაც ერთ-ერთს გულისხმობს, ანუ ქსის იდეას, რომელიც ხადია ბიბლიაშიც არის, რომელიც ხადია არის ოდისეაში და ეს არის ახლებური გადააზრება ადამიანის გზისა, რომელიც გარკვეულწილად თქვათ ეს მარადიულ ძიებებს გულისხმობს და ცოტა რთული პრობლემატიკაა. იმდენ სამშობლოს დაკარგვა, მოწყვეტა იქ მამის, თქვა სიკვდილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ანუ ბევრი მნიშვნელოვანი ნიუანსია, რომელსაც თუ კი ადამიანი ცოტა სერიოზულ ასაკში მიუბრუნდება, საერთოდ მიხვდება, რას ნიშნავს ამერიკული პროზა და გააცნობიერებს, რას დაეყო. Ну, ამბობენ რომ თქვა ეს არის კუპერი, ეს არის მელვილი, მაგრამ მე მგონია რომ დაიწყო მარკ ტვენიდან ამერიკული პროზა და დაიწყო ჰეკლბერი ფინის თავგადასავალი, იმიტომ რომ ტომ სოიერის თავგადასავალი არ არის ამერიკული პროზა. ტომ სოიერის თავგადასავალი არის ძალიან სერიოზული გავლენით ევროპული სათავგადასავლო რომანის და აი რაც შეეხება მარკ ტვენის ჰეკლბერი ფინის თავგადასავალს, ჩვენ შეგვიძლია ამოვიცნოთ, რას გულისხმობდა ამერიკული ლიტერატურის დასაწყისი. რაც ამავდროულად დიდწილად ეხმიანება ზოგადად ამერიკის როგორც ვთქვათ ფენომენის დასაწყისსაც, უცხადია თვითონ სახელმწიფოებრივია ცოტა ადრე იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში გულისხმობ თვისობრივია ვთქვათ აი ამერიკულ ფენომენს, რაც ძალიან კარგად არის ეკლბერი ფინის რამდენიმე თავში განსაკუთრებით. გიორგი, ლიტერატურის კრიტიკოსებში აზრი ორად იყოფა ეკლბერი ფინს რაც შეეხება. ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ მარკ ტვენმა თავი ვერ არის და შავკანიანების სტერეოტიპულ აღწერას და მას რასიზმშიც კიდებენ ბრალს. აი ამ კუთხით და ცოტა კომიკური მდგომარეობა შეიქმნა მაგ მიმართულებით, მაგალითად ამერიკული სკოლების რამდენიმე ვთქვათ რამდენიმე სკოლაში უფრო სწორედ ადაპტირებული ვერსიებიც ხან არის რომ აგრძალესო ესე არ ყოფილა, უბრალოდ ადაპტირებული ვერსია შეიტანეს, სადაც ვთქვათ იყენებდა ის სიტყვა ნიგერს, ანუ სანქს, ვთქვათ ის არის შეცვლილი შესაბამისი პოლიტკორექტული ტერმინოლოგიით. მე არ მგონია ეს სწორი, ანუ თვითონ ვთქვათ უშუალოდ სიტყვის ცვლილება ყოველდღიურ სოციალურ ვითარებაში და საერთოდაც მიმდინარე პროცესში ცხადი არის ძალიან სწორი, მაგრამ სწორი არ მგონია მისი ცვლილება ისტორიულ ტექსტში ამ თვალსაზრისით და ნებისმიერ ლიტერატურული ტექსტი არის ისტორიული. მაგაზრით მაშინ ჩვენ ნებისმიერ ვთქვათ შუა საუკუნეების ანტიკურ და თუნდაც აქეთ ტექსტებში სრული ცვლილებები უნდა მოვახდინოთ იმის მიხედვით, რას გულისხმობს თანამედროვე სამოქალაქო საზოგადოების განვითარება. მე მგონია რომ მნიშვნელოვანი არ არის მარკ ტვენის შემთხვევაში რა ტერმინებს იყენებს, ის მნიშვნელოვანი არის როგორ უდგება ის ამ შემთხვევაში ამ პრობლემას და ჯიმი არის ისეთი პერსონაჟი ამ შემთხვევაში, რომელიც თავითვე იწვევს ძალიან მნიშვნელოვან სიმპათიას და ეს სიმპათია უკვე გულისხმობს იმას, რომ ჯიმიც ისეთივე ადამიანი არის, როგორც არის ეკლბერი და არ არის ახლა აუცილებელი რომ მარკ ტვენის ეკლბერი ფინს თავგადასავალში რაღაცა თქვათ მონათა გათავისუფლების მანიფესტები ან დეკლარაციები ყოფილიყო წარმოდგენილი. მე მგონია რომ ხატრული ტექსტის მოთხოვნილება ამას არ გულისხმობს, არც კითხველის მხრიდან. მე თუ მკითხავთ, ნუ ახლა კითხველი სპეციფიკური ამბავია, რომ გულისხმობს სხვადასხვა ხასიათს ადამიანს და აქედან გამომდინარე შეიძლება ვიღაცა ფიქრობდეს რომ ხო აზრი არსებობს ყოველ შემთხვევაში და იმიტომ აი თქვენი რჩა მაინტერესებს აი რომელი ასაკი და მოჩვევდით ამ წიგნის წაკითხვას. თუმცა მე მგონია ეს არის რეცეპტი არ მაქვს, მაგრამ სკოლაში უნდა წაიკითხოს აუცილებლად. მე ვფიქრობ მოსწავლემ, ნუ სადღაც მე-5 კლასში მაინც და მე ალბათ აუცილებლად მიუბრუნდეს. აუცილებლად უნდა მიუბრუნდე. მე მგონი დღეს იმ წიგნებს ვაუბრობ, რომლებსაც წლების შემდეგ აუცილებლად და მიუბრუნდე, რომ რაღაც სხვა თვალით აღიქვა და სხვა თვალით დაინახა ის პრობლემები და საკითხები, რომელიც განხილულია. მე რა შეიძლება რა მოგვიმზადე. შემდეგ წიგნს მე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი, მიუხედავად იმისა რომ მისი ავტორი უკან წერს რომ ის არასდროს არ ფიქრობდა ამის წიგნად გამოცემაზე, გულისხმობ აგამორჩილაძეს, მაგრამ
საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ რომ ავტორის მართლაც მნიშვნელოვანმა ოსტატობამ ყოველგვარი გადაჭარბების და ვთქვათ რაღაცა პათეტიკური რევერანსების გარეშე მაგამურჩილაძე არის ნამდვილად თანამედროვე ქართული პროზის ერთ-ერთი რბილადრო ვთქვათ მთავარი წარმომადგენელი განაპირობა ის რომ ნებისმიერი ესე რომელიც აი ამ წიგნში არის მოცემული საბა აქვს აღებული მე მგონი 5 ჯერ ხო კი კი უნდა ამ წიგნისთვის ჯერ არ ნებისმიერი ესე რომელიც ვთქვათ აი ამ წიგნში არის استانبولი რაღაც ფასასტარი ცალკე ნო სხვადასხვა პერიოდში ესაც ძირითადად მე მგონი 2010 წელი და შემდეგ თქვა 12-ამდე ხო სტატიები 10-დან 14-ამდე ლიბერალისტვის დაწერილი ხო გაერთიანებული ხო ფასასტრისით არ არის და შემდეგ 2014 წელი არის 2010 14 წელი ეს არის წერილები რომელიც ხადია მარტო ფეგბურთს არ ეხება საერთოდ წერილი როცა წერს ის ყოველთვის ცდილობს რომ მხოლოდ ფეგბურთს არ შეეხოს თუნდაც ფეგბურთზე წერდეს ეს წიგნი ეხება ინგლისსაც ეხება საქართველოსაც და აი გარკვეულწილად არის ურთიერთკავშირი ამ მიმართულებით და ეხება პერსონებს და შესაბამისად თქვა როდესაც წერალი ლაპარაკობს პერსონებზე ბუნებრივია ამ შემთხვევაში მას ყოველთვის გაურბის ხელი კლასიკური ფეხბურთის თქვა ფეხბურთზე დაწერილი წიგნიდან რაღაც თვალსაზრისით ფსიქოლოგიური პორტრეტებისკენ რა ძალიან მაგარი ამბავია და შესაბამისად თქვა აი ნებისმიერი ესე თქვენ რომ ნახოთ და წაიკითხოთ მე თვითონ ლიბერალშიც კითხულობდი ამას თავის როზე ანუ ჯერ თქვენ წაკითხული ქონდათ სანამ თქვენ წიგნს კი ნუ თითქმის ყველა მქონდა წაკითხული შეიძლება ხარ რომელიღაც გამორჩენილი მქონოდა, მაგრამ იქიდან გამომდინარეც რომ მე გამორჩილაძან დიდი გულშემატკივარი ვარ და ამავდროულად ჩვენი საფეხბურთო გემოვნება ემთხვევა გულისხმობ იმას. ამან ხარ მოგცეთ შთაგონება, რაღაცა სურვილი რომ დაგიწერეთ. ჩემი შთაგონება ცოტა თქვა სხვა ამბავს უკავშირდებოდა, ჩემ ციკთან დაკავშირებით უფრო გურიის ამბებს უკავშირდებოდა, მაგრამ ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა იქონია საერთოდ ქართულმა საფეხბურთო წიგნებმა, თუნდაც გურამ ფანჯიკიძის წიგნებმა, რომელიც თავის დროზე დაიწერა ფეხბურთ ზე და მხოლოდ ფეხბურთს არც ის გულისხმობდა, მაშინ ცოტა სხვა კონტექსტი იყო, ბუნებრივია, საბჭოთა კავშირი იყო და აქედან გამომდინარე ვთქვათ გურამ ფანჯიკიძეს ძალიან ესეთ კარგად შეეძლო საბჭოთა კავშირისთვის დაენახვებინა რა ხდებოდა მის გარეთ, ფეხბურთის ამბებზე ლაპარაკობდა, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატები ტარდებოდა სხვადასხვა ქვეყანაში, ნუ მეტნაკლებად სოციალისტურად განწყობილ ქვეყნებშიც, მაგრამ კაპიტალისტურ ქვეყნებშიც და აქედან გამომდინარე მკითხულ შეეძლო რომ რაღაცა წიგნის მეშვეობით ირიბიგზით დაენახა რა ხდებოდა რკინის ფარდის მიღმა. ლევან ბერძენიშვილის რეცენზია წავიკითხებ აკამარჩელთა სახელწოდება და ასეთი ფრაზა სამოგეკითხა ხოთ ახლა თქვენ 100 მილიონი გერონკა სტერლინგით შორს შესანიშნავი წიგნია ეს არ არის მხოლოდ ფეხბურთი რაზეც ჩვენ საუბრობ საფეხბურთო ფილოსოფია დახვეწილი ენა და შესანიშნავი ჟურნალისტური ხერხები ამ წიგნში მხატვრული სამყაროა ჩატეული ხო რა თქმა უნდა გარდაუვალი ამბავი იქნებოდა აკამორჩილაძის შემთხვევაშიც იმიტომ რომ რაც უნდა მოინდომოს თქო ამ რანგის მწერალმა რომ თქო სიტუაციური თვალსაზრისით ან ნიუსური თვალსაზრისით როგორც დღეს იტყვიან ცნობები თუნდაც იყოს პუბლიცისტური და გარკვეულწილად რაღაც კონკრეტულ ამბებზე მაგალითად ბოლტონი თქო ქუინს პარკ რეინჯერსის თამაშზე დაყნობილი მაინც თქო გაურბის მასხელი კარგი გაგებით დიდი ლიტერატურისკენ და ეს წიგნი ნამდვილად არის ამის შემთხვევა ეს არტანუჯმა გამოსა ან მომწონდა პრეზენტაცია თუ არ ცდების უახლოესი უკვე რაღაც სერია ძალიან კარგი ამბავია ზოგადად იმიტომ რომ ფეხბურთზე დღეს საქართველოს ძალიან ცოტას წერენ ასაკუთრებით ცოტას წერენ სხვა შორის ფეხბურთელები და ეს გასაკვირია და რატომ გეტყვით ნუ არსებობს სოფლიოში პრაქტიკა რომ ფეხბურთელი არ არის აუცილებელი ხან მაინც დიდი მწერლული ოსტატობით იყო დაჯილდოებული მას ყავს ერთგვარი ვთქვათ თანამწერალი ქართულად რო ვთქვათ ინგლისურად ცოტა სხვა რამეს ეძახიან რომელიც ეხმარება ვთქვათ სტილური თვალსაზრისით სტრუქტურული თვალსაზრისით წიგნების შემოყალიბებაში და დღეს სოფლიოში მოქმედი ფეხბურთელების წიგნების უმეტესობა ნუ თუ თლა ტოპ ბესტსელერებში არ გადის სოფლიო მასშტაბს გულისხმობ ნამდვილად არის სოფლიო ბესტსელერი და ჩვენ გვყავს ამ ბევრი საინტერესო ფეხბურთელი განსაკუთრებით 80-იან წლების ამბებს გულისხმობ რომელთა დაწერილი წიგნები იქნებოდა ძალიან მაგარი და ჩვენც ვთქვათ მეც მოუწოდე მათ რომ ამ საქმეში ჩაერთო აქტიურად, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოტოვება იქნება ისტორიის. ქართული საფეხბურთო ისტორია განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში, მით უმეტესაც ჩვენ გვსაუბრობთ ან ხშირად რო ფეხბურთი ცდება, მაგრამ ამ შემთხვევაში განსაკუთრებით ცდებოდა ფეხბურთი, იმიტომ რომ ქართული ეს წიგნი და შენი წიგნი არის თუ არა მხოლოდ ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის. ჩემი წიგნი ცოტა უფრო სხვა სპეციფიკის არის, იმიტომ რომ ერთგვარი რაღაცა ინერციული გაგრძელება არის ამ შემთხვევაში გურული დღიურები
ცხოვრების და იმ განწყობებს გულისხმობს, რომელიც ჩემი და ფეხბურთის მიახლებას უკავშირდებოდა გურიაში ძალიან უცნაურს. იმიტომ რომ მოიხსენებათ იმ პერიოდში შუქი არ იყო და ჩემი წარმოდგენები ფეხბურთთან დაკავშირებით გულისხმობდა. ჩემი ერთ-ერთი მეგობრის მეზობლის შენახულ თქვა სარბიელების კოლექციას, რომელშიც მე ვკითხულობდი ფეხბურთს, ძალიან უცნაური ამბავი იყო. პირველად ფეხბურთს ვკითხულობდი და არ უყურებდი და აქედან გავხდი გულშემატკივარი და ნუ ამას მე დაემატა ხო რაღაცა ერთი ესეთი უცნაური ადგილი ასევე გურიის ტელევიზიის სარდაფში, სადაც ფეხბურთს გადმოცემდნენ თურქულ ენაზე და მე სულ მაქვს ხოლმე ასოციაცია იმდენად ხშირად უყურე იქ ფეხბურთს, რომ აი ყველა რეპორტაჟი უნდა იყოს საყვანილი თურქულად. ხაბია ხა ეს რაციონალურად ვიცი რომ ეს საკითხი ესე ვერ იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ემოციური აღქმა მაქვს ასეთი, იმიტომ რომ ჩემპიონთა ლიგის თამაშებს, პრემიერ ლიგის თამაშებს და სტარ იყო ესეთი არხი, ალბათ ახლაც არის. ის განმოსემდა ხოლმე და აი დაახლოებით ამ ამბებზია და მე ნელ-ნელა ბუნებრივია მოვდივარ გარკვეულწილად და ჩემს დამოკიდებულებაზე ინგლისურ ფეხბურთთან, Manchester United-თან და ასევე მაქვს რამდენიმე თავში გამოყენებული ის შესაძლებლობა, რომელიც დღეს მაქვს, როგორც ვთქვათ, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორს და არქივებიდან გარკვეულწილად მაქვს დაძებნილი ის ტერმინები, რომელსაც პირველად იყენებდნენ ქართულ საფეხბურთო წიგნებში ან ჟურნალისტიკაში, ძალიან უცნაური ტერმინებია ეს. მაგალითი რომელია? კი ბატონო, აი მაგალითად ძალიან აქტიურად იყენებდნენ ობერი, ეს არის ეცდენ სხვა შორის. პირველი წიგნი გამოვიდა 1910 წელს რუსულ ენაზე საქართველოში, მე გამოვიდა 1925 წელს გრომბოვის რედაქციით, ასევე დამუშავებული გამოცემა, რომელიც არის ერთგვარი თქვა სინთეზი თუნდაც ტერმინების თვალსაზრისით ინგლისური ამბების და რუსული თქვა ტერმინოლოგიის და მაგალითად და ამავდროულად მცდელობის იმისადმი, რომ გამოიყვანონ ეს ყველაფერი ქართულად. აი მაგალითად ჰავბეკი იყო ერგმცველი, ფორვარდი მარბი, რაღაც ეცდენიც არსებობდა მაგალითად. ძალიან უცხოარი კი. 11-ნი არ დარტყმას ერქვა, 11-ნი გარტყმა პენდელიც ერქვა ამავდროულად, ანუ ორ მაგი სახელები ერქვა ხოლმე. გიორგი, შენ და აკა მორჩილაძეც ის ავტორები ხართ, რომელთა ნაწარმოებები გამოცემისთანავე ბესტსელერად იქნება ხოლმე. მორჩილაძე გაცილებით დიდი გამოცდილების მქონე ავტორია პროზაში, მე ახლა ხან განვობარდი და თან ჯერჯერობით. თუმცა შენი გურული დღიურებიც მაშინვე მართლა ბესტსელერი გახდა. ანუ ეს ესეების კრებულია და ამან ალბათ როგორ ფიქრობ, როგორ ფიქრობ, რას პოულობს მკითხველი შენს წიგნში, რა მოწონს ყველაზე მეტად და აკა მორჩილაძეც რომ ვისაუბრო? Ну, აკა მორჩილაძე არის ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი, მე მგონი ამაზე ვილაპარაკე და შესაბამისად თქვა მისი სტილი დაგვირვების უნართან, როცა გამორჩილაძე წერს ინგლისურ ფეხბურთზე, ხადე გავითვალისწინოთ ისიც, რომ ის დიდ წილად ცხოვრობს ინგლისში და შესაბამისად თქვა აქვს ძალიან უშუალო დამოკიდებულება ფეხბურთთან და მის გარეველთან, გულისხმობთ თელ ინგლისურ სამყაროს თავისი პაბებით, გულშემატკივრებით, პრესით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თელი პროცესია ეს ინგლისში, რაღაცა ჯადოსნური ამბავი. რა შეიძლება ჩემს წიგნს ალბათ ყველაზე უფრო დააინტერესებს ამ კითხოს ის 90-იანი წლები, რომელიც მასაც გამოული და თუ ჩემი ასაკის არის ის პირველი მიახლებები და გარკვეულწილად არჩევანი საფეხბურთო, იმიტომ რომ ესეც ცოტა უცნაური ამბავია. ჩვენ ხან ვირჩევთ ხოლმე, ვთქვათ, ხან კი არა, პირდაპირ ვირჩევთ ერთხელ რომელიღაც ფეხბურთის გუნდს, რომელსაც მუდამ გულშემატკივრობთ, რა ფეხბურთელს არ უნდა თამაშობდეს იქით, რომელი მწვრთნელს არ უნდა ყავდეს და რა ფორმაშიც არ უნდა იყოს, რაღაცა ფსიქოლოგიურად რაღაც თვალსაზრისით მნიშვნელოვნად მიმაჩნია ეს საკითხი, დაკვირვების საგანი უნდა იყოს მწერლის მიერ, რატომ ხდება ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ, რომ ამაზეც ერთი ორი სიტყვა მაქვს ნათქვამი, შეიძლება ეს საინტერესო იყოს. ძალიან კარგი. მოკლედ ჩვენ ცოტა ხანში დაუბრუნდებით დღეს 9. 20 წუთია ეს სწრაფად გაიგე და საინტერესოდ რაც თავარია. დიდი მადლობა შენ მაგის. ოჩახში. დღეს 9 აპრილი არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენს ისტორიაში, ბევრი რამ შეიცვალა 1999 წლის 9 აპრილის შემდგომ. ამაზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ. დაგველოდეთ, არ გადართოთ.